ხელისუფლებას ეგრეთ წოდებული მასთქერის დანერგვას ახალგაზრდა იურისტებიც თხოვენ. ასოციაციამ დღეს საკუთარი კვლევა წარმოადგინა. ამანგარიშის ავტორებმა საერთაშორისო სტანდარტების შეისწავლეს, სხვა ქვეყნების კანონმდებლობა მოიძიეს და ქართულ სამაუწყებლო ბაზარზე არსებული მოთხოვნილებებიც შეისწავლეს. მასთქერი ეს არის კამპანია „ეშენ გეხებას“ ინიციატივა, რომ საკაბელო მაუწყებლებმა საკუთარ პაკეტში ყველა სატელევიზიო არხი ჩასვან. სხვა ქვეყნებმა დიდი ხნის წინ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რომ შეიძლება საზოგადოების ინფორმირება იმდენად მაღალი ინტერესი არის, რომ ამ ინტერესის სანაცვლოდ შეიძლება გარკვეული შეზღუდვები დაუწეს და საკაბელო ტელეკომპანიებს, და ასეთი გამოსვლება აქვს ძალიან ბევრ ქვეყანას. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ დღეს წარმოვადგინოთ სწორედ ეს კვლევა და საზოგადოებას გავაცნოთ სხვადასხვა ქვეყნებში როგორ მუშაობს ეს სისტემები. საქართველოს ახალგაზრდა ასოციაციამ შეისწავლა აღნიშნული პრინციპი, თუ როგორ მოქმედებს დასავლური დემოკრატია სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის ერთებულ შტატებში, ევროკავშირში და ასე შემდეგ, და ვფიქრობთ, რომ ეს არგუმენტები და კვლევის შედეგები, რაც დღეს წარმოდგენილი იქნება, კიდევ უფრო გაამყარებს ჩვენს პოზიციებს